Şu gördüğünüz resmi kadar cami Kuanizlem Sami Fişin'de problem okudu. Tüketi tıkıda kalma pekit bir yer et. Gütkresro Esma Samhedo Nacilatili Ganaklisi Galitsa'da Evişşev Sebaz'a bilgi vardı. Pronto miwa khlodit efetgles chamovjekit garvacheres roma prontis prodigan is khmzvanelebi moidero chaybaron chveni tsavi khola ay mashin ro dzivar kavishedero khmamodis titvnarisa efis moakhloda chamoqara bombebi იქვე გაჭრილი იყო ტრაქტორი, ბელარუსია ტრაქტორის ამოღებული მიწა 1 მეტრის სიღრმეში. აი იქ ჩახვდი და დამეყარა მიწა წელქოიდან. მიწა დაიპრესა ისე რომ ხელით ვერ ამოიხოდი. კიკით მოცხარეზე ამომიყვანეს. 4-5-3 ფრონტზე ვიყავით. ახლა ისინი ასეთი აღარ არიან დაიხოცნენ ბატონია დაში 42-ში 13 სექტემბერს მე გამიყვანეს ხო და ახლა ეს პატარა ჩემს მეორე ძმა ჯარში ახალგაზრდა მიყავდა და მივიდა და თვითონ ჩაეწერა ოხალისეთ წავი და ასე გამოდის და ქუთაისში იყო და ქუთაის უნდა გაერთიანებინა. მაგრამ იყო სოდაცო კარტოფილს ვეღარ გათრისო, დატოვეს და მეორეს ნაწილი ფრონტზე გავიდა. გასულსანავე პლეში ჩავარდა. და პლეში შტაბში რომ მიიყვანეს, გაუჩხრიკეს კომკავშირის ბილეთი. სასკუნა. კომკავშირის ბილეთი ნახე ნემეცები გადაიღიან. ესა ახლა უკან კაცი მიაყოლს და წაიყვანს ახლა დახვრჭეთო. დახვრეტაზე მიყავდათ, ერთი მანქანა მოვიდა, კარები გაუღეს, გადმოვიდა გენერალი. ხედავს რომ ეს პატარა ბიჭი მიყავს და ორი სალდათი უკან მისდევს. შეეკითხა რა შესაქმნელო. დასახვეწა ძანებაო. არ მოიყვანეს ეგაქაო. მიიყვანეს თურმე ამ კაცმა თბილისში ნაყოფი ყოფილა. ერთი ორი ქართული სიტყვას უცხრა. და უცხრა ძანებაც აი ამას თავის თავი ქორწილში გონიო.